სისტემ ხარ? იგივე რომ შევარდაძე აგერჯიე, შევარდაძე ავირჯიე ხალხი, ავირჯიე, მოვიყვანე მოდი, არა, არ ეჭვ, არა. მოდი ძმაო, მოდი ძმაო, აქ, მოდი. ნუ გარბიხარ, ნუ. ვინ მოიყვანე? რა წადი რა? ას დიდი ბრა გადივარ, ბოდიში პირიქით, რო არა მამის შემოშქუდა. პირიქით ნებისმიერ შენიშვნას მივიღებ. ნებისმიერ შენიშვნა. აპარატი ბატონო, მომისმინე. ხო თქვი და მუშენ არა რა, ეგაცო, პირიქით, თქვენ სახელში ერთწუთით გაიწიეთ აქედან. პირიქით, მართალი. თქვა მირეთ ვაფშე. მართალი მირე, გადი აქედან კაცო. გადი აქედან. გადი დროზე აქედან. ხო იცი? რა, მე ვიყავი კომისიის თავმჯდომარე, აგირჩიეთ, ძმაო, აგირჩიეთ, შეგიყვანეთ პარლამენტში როგორც აღორძინების წარმომადგენელი. აღორძინების წევრი არ ყოფილვარ არა. მე მაჟორიტარულად გავიმარჯვე. ხო, მაჟორიტარად, მაგრამ არა, მაგას მნიშვნელობა. მეორე დღე. ხო და გზიდან გადავიდეთ, მაშინ მთავარი ნაწილი პირველ სესიაზე არა, არა, არა. მაქანაკენა ტყუილს ამბობ, არ საბუთებით შევამბობ, ძმაო. წამომყვები შევარდნაძის მხარდაჭერა, შევარდნაძის მხარდაჭერა. მე ვარ ზუგდიდელი, მივბრძოლე იმისათვის, მივბრძოლე იმისათვის, ისი რომ სწორი ნაბიჯი გადავდგი, მომისმენ? მომისმენ? ნული დეპუტატი ვიქნება პარლამენტში. 100-ზე მეტი კაცი გადავარჩინე. შევარდნაძე ვაღო. ძმების ხსოვნას გეპიცები, მოვადი. ახლა შენ არა რა გქონდა და გუშინ რა? 4 წელი ვიქნებოდი ნულოვანი მაშინ თქვენ სახელი შემახსენე? ავთო, ბოდიში. პირიქით შემიძლია ყველა საკითხზე დავჭერ. იცი წამო პარკეტაში წავიდეთ რამდენი საქმე გავ. ნუ გაუნუთ იფჩუათ. არ იფჩუათ მუყრობლები. არა მე ნებისმიერ დროს. მომისმინე ტელეფონი ჩამაწერინა. კი ბატონო, 5 7 7. მომის ჩაიტერეთ ტელეფონი. ავთო, ყველაფერს სწორი გავაკეთე. ოღონდ პოლიტიკა ისე დეგოლი ისი რას ამბობდა? ზოგჯერ პოლიტიკაში დგებაო საკითხიო, როცა ან ამომრჩევლის მხარეს უნდა იდგეო, ან ქვეყნის მომავალ. თუნდაც შენს.